Shinaga Sakmeta, Saministro Sagangevo Situatsebis Martvis Samsakhurma Sadziebo Samashelo Operatsiebis Effekturobis Gaumjobesebis Miznit Kidev 6 Akhali Srapmavali Samashelo Gadarga Sheidzina Batumshi Sagangevo Situatsebis Martvis Samsakhuris Khelmzvanelma Tebun Mghebrishulma Ajaris Autonomiuri Respublikis Tavrobis Tavmjdomares Tornike Rijvadzes da Khalak Batumis Mers Akhali Gadargebi Daatvalierebina da Teknikuri Shesadzlevlobebi Gaatsi თანამედროვე კატარღები შავი ზღვის სანაპირო ზოლზე გადანაწილდება და ეფექტურია როგორც ზღვაში, ასევე მდინარეში სამაშველო საძიებო მოქმედებების დროს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს დღეს კიდევ დამატებით 6 სტრაფმავალი კატარღა შემოემატა, რომელიც აღჭურვილია სპეციალური ტექნოლოგიური საშუალებით, რაც გამოიხატება სკანირების აპარატით. Ასევე აღნიშნული კატარღა გამოიყენება როგორც მტკარწყლებში, ასევე მდინარეში სამაშველო ღონისძიებებისთვის. დიდი შენაძენია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტურისტული სეზონის წარმატებით ჩატარებისთვის, მაქსიმალური უსაფრთხოება ჩვენი სტუმრებისთვის და ძალიან მიხარია, რომ ყოველდღიურ რეჟიმში, პრაქტიკულად ყოველ სეზონზე ახალი ტექნიკა ემატება სამაშველო სამსახურს.